Gayet kol güzel şöyle şöyle güzel şöyle güzel. Մոգլե պրեզենտացիա, մենց ետերթի ակտուալուր ես, ես դրովից ակտովոշին, դավից խոց ամծուխարով ստատիստիկիտ, ծալի եմ բերում կրոս կարդացվլիլի, ավուսակզավոր շեմ տխոյպս միստրոս, ետերթի մուծինավ կարդացվուլից խրահասոտխի դաշարբուլի ես տլեոնդելիցլից մանացանումիտ։ Շիներասակտա սամինիստրոս ստատիստիկիս մի խետույթ սեգի ծիվիթադի պակտորերբի 8% դա ախլոտ 5% արիս նասոն գումար սիչկարից կատաջ արվեղա, դա սամուզարը սամուզարը պրոցենտի ես արեց։ Սխատ անարջենի, սանցուխարդը սխատ անարջենի սուստի ստատիստիկա արս է, ոպ սրարի գանձույ պարտորի, մագրամ, իկիտան գանդինարերը Մեմ իտա էրտի կիտխա դավուսու այսետի, մին մեզ թվովս արմոտկենա, որմուս դատի կիլոմետրի սարաչի սիչկարի հոցած մանքան այջախիպը կոյից, կոյից ռաշանսի եպ սկադարջելիս, թու ապս ու ինմես ես ինպորմացի Ormuzda kutu procenti. Şimdi ես որմուզդա խուտի պրոցենտի, չամուդիս խուտ պրոցենցը։ Հոլ, սամուզդատ խուտմետի շենքով աշ, հոմելից ասեղի դարշվեք ուլի, ավատ նոլի պրոցենտի իկնևը գադարչենի շանսը։ Ամիտով ես արիս նոմերի պիրոլի պրոբլեմա, մակսիմալուր շիչկարեշ ես ուդուա, ողոնդ խողոլգորի պլիուս խուտմետիս գարեշ է, ակ հատքնանդ արգուլիս, որ մագիստրալուր գզեր սատաց սամուզդարդի ոտխումցի շեի լիլբ այի ոստարշորբուլի, շիտակ ու արգալուր Հած իմի սաշոլևասաց իձլևոր ուսիտխասեր, իկ սատաց մող նիշնավի արիք զա, շիտը կարտալով գզեպս գուլիս խոտը, բերուրի արի եսետի ատգիլի, ոզդահասի շենքով աշի արձսետի սախիպատուվա իկ գադահատգիլևա Հեյալուր ոզտահատում է, սխա դանար չեն շի, ձալի են բյուրի պակտորը շեիցլեպա իխոս, մագրամ, մե ակցենտի գավակ է թե իմա զերով, խշիատ խտեպա սագզան ու նիշնեպի սուգուլ է գոլխոպա, խշիրատ ունեպլի է, միտորով մանքանեպիս նագատի, ուղեք որի տիպիս մոնիշն արսով, սարես ծիրևադիանի, դա գրձելոդիանի մոնիշնևի, խոտա ձալի աստրապատ խտեպա ամիսի կադաշլա։ Խոտա չէնի ալդած արգի իկնեպա թու պիրոլ լիկշի, սագզավ նիշնեպս, իկ
გაუკეთეს ეს ფლუორესცენტული ჩარჩო. ფლუორესცენტული მასალა არის სპეციალური, რომელიც დღის განმავლობაში ძალიან იკრობს ძღოლის ყურადღებას. Da ღამე ანათებს განსაკუთრებით ძალიან კარგად. გამძლეობა აქვს. ესაა ევროპული რეგულაცია, ხო? აი ესეთი ჩარჩოები, ხო? კი, ევროპაში, სხვათშორის უკრაინაში ყოფილ ან SNG-ს ქვეყნებში და ყოფილ საბჭოებში. ჩვენთან აი ირაკლის კონდა პრეზენტაციაში ზუსტად ერთი კვირის წინ დაახლოებით გავაკეთეთ ესეთი პირველი ნიშანი სკოლასთან. აა, ჩვენაც გავაკეთეთ. კი, ეს არის. და რომელიც ძალიან კარგად არის აპროპირებული სოფლის ბევრ ქვეყანაში. Da kuyuta gadasas söylebilir miyim? Moyun işte smagal nedir masalı bit, ikinden gavun dinar edip. Kuat şeyle ve zolit ayışa olur smagram. Ez gadasas söyleli ikos, ik, da çiğe darım ufte samisi, kuat moyun işte nak zizke adak etu adas eşemde. Da kuyuta hiç miye çöyü var. İmiz olur. Sana marav sevu da şuk nişanı, ben anda koyla rubisa zogurunu da. İse mozira alıp da beri gaşa şuk nişanı, stop kazı, gaçere bazı istavuz da koyla ufte. Yani bunu da çayın yoktu. Söyle stavu, çöyle şemetsine başıra. İk koyuti bunu gada uyu istavu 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 დატანილი ნიშანზე, სადაც სიჩქარე საზღვრო არის და თქვა ზომავს, რომ შენ ამდენით მიდიხარ. აი ავსტრიის მაგალითი არის სკოლასთან, დაახლოებით ანალოგიური ნიშანი ჩვენ გავაკეთეთ უკვე თბილისში, პირველი. საბერძნეთი. რამდენი ესეთი და ევროპის ქვეყნებში პლუს 15 არ არის. მაგრამ, იმიტომ რომ მაქსიმალური საათი სიჩქარე არის გასახები და ტაჰოგრაფის მიწევანი აღარ გითხარ. ტაჰოგრაფში ფიქსირდება გადაადგილების სიჩქარე. ანუ ტაჰოგრაფში დაფიქსირებული სიჩქარის გადაჭარბება ითვლება როგორც დოკუმენტი იმისთვის, რომ ეს მძღოლი იქნას გაჯარიმებული რაღაც პერიოდის მერე, მაგრამ დასაშვებია 9 წუთამდე პერიოდისათვის ავტომობილების დასაშვები სიჩქარის გადაჭარბება გასწრების მანევრის დროს. Kolot hamistiz. Ერთი ნაკლებად არის ეს ნაკლებად, მერამე ჯერ შემიჩნევა რომ რადარი აჩვენებს 65-ს. ეს 5 კილომეტრს არის, ყველა ავტომობილს 5, 10, რაც უფრო მაღალი იქნება, უფრო. კი ბატონო, ეს ყველა ეს აქტო შეიკრიბოს, არის ამის გამო დაშვებული ის დასაშვები. აი გერმანიაში მაგათ 10 კილომეტრია, ზოგიერთ ქვეყანაში 20 კილომეტრია დასაშვები და რადარს რაც შეეხება, ამ რადარების კალიბრირება უნდა ხდებოდეს, იმიტომ რომ მართლა არავინ არ იცის, რამდენად ზუსტად აჩვენებს და შეიძლება ეს შეფასდება საქართველოში. აი ეს სლაიდი უჩვენებს კარგად ღამე როგორი ეფექტი აქვს ამ ნიშანს, იმიტომ რომ აი ეს ჩარჩო როგორ ანათებს, ჩვეულებრივი თქვა ძაგზავ ნიშნისგან განსხვავებით. აი ამ სურათზეც კარგად ჩანს, აი როგორი ნაცრისფერი არის ყველაფერი და ეს გამოკვეთილად კარგად ჩანს ეს ფლუორესცენტული მასალა. სლოვაკეთის და აზერბაიჯანის მაგალითი არის, სადაც აი ეს გადასასვლელების აღჭურვა მოხდა. ქოითა გადასასვლელის ნიშანი ჩასმული არის ეს ფლუორესცენტულ ჩარჩოში და ეს ნიშნები რომლითაც აღჭურვილი არის კონკრეტული მონაკვეთი. Ანუ უპირატესობები რა არის? რომ მაღალი აქტმადობა აქვს თვისით ამ ნიშანს, მაღალი ნათება აქვს ღამით, მუშაობის ხანგრძლივობა მინიმუმ 12 წელი არის და ხშირ შემთხვევაში 20 წელიც მუშაობს. უსაფრთხოების ხარისხი არის იმ მონაკვეთზე მაღალი და ეკონომიკური ეფექტი, იმიტომ რომ ერთხელ აყენებ და მე ძალიან დიდი ხნის განმავლობაში იმას არ შეცვლა ჭირდება და არაფერი. რაც შეეხება ქვეითა გადასასვლელის მონიშნას, აი მაღალმედი მასალას გულისხმობ, აი ეს ორკომპონენტიანი ცივი პლასტიკი არის. ძალიან კარგი მასალა ამისთვის, რომელიც მინიმუმ 2 წელი წლებს, ახმადობა არის მაღალი. განახლების შესაძლებლობა რას ნიშნავს ეს, რომ როდესაც აი ქვემოთ ორ სლაიდზე ხედავთ, აი ეს წყალი არის, ეხლა რომ წარმოვიდგინოთ, ქოითა გადასასვლელზე და ბურთულა არის დაფარული წყლით და როდესაც მანქანა ანათებს ერთი
პირდაპირ მიდის ეს ხივი და უკან არ აბრუნებს. შესაბამისად, ახმადო ძოლი ვერ ხედავს, რომ იქ გარე გადასასვლელი წვიმიან ამოჭი და როდესაც სტრუქტურულია, ეგ დრენაჟის ფუნქციას ასრულებს. ეს წყალი დაბლა მიდის და აი ბურთულას, რომელმაც შუქი უნდა დაუბრუნოს ძოლს, გადაწყდება ეს ხივი და ბრუნდება ძოლთან და ეს ძოლს საშუალებას აძლევს, რომ ძალიან შორი მანძილიდან შეამჩნიოს, რომ იქ არის ქვეითა გადასასვლელი. მეოთხე ზუსტად ეს არის მაღალი სინათლის არეკოლოგიურ ამოჩი და აქაც ეკონომიკური ეფექტი არის მაღალი. ჯერთი ეკოლოგიურად სუფთა არის, იმიტომ რომ არომატულ გამხსნელებს არ შეიცავს ეს და შესაბამისად ეკოფრენდლია, როგორც იტყვიან ეს მასალა. აი ეს არეკულოს დაახლოებით შეიძლება დაიკვაროს ხო? კი, რა თქმა უნდა, მაგისტრის არის სპეციალური. Ты, а из устат ეს არის, იმიტომ რომ აი სპეციალური მასალა არის ეს, რომელსაც შუქამრეგლი ბურთულა აქვს მოყრილი ზემოდან სპეციალური, რომელიც ირეკლავს ხივს და აი 600 კანდელი როდის. აა უსტად ეს არის, რომ აი მაქსიმალურად კარგი ეფექტი აქვს ამ მასალის გამოყენებას. კი, მაგრამ ძირიშდება, მაგრამ იმასთან შედარებით რაც ჭდება მე ციცოცხლე ბავშვის და ქვეითის, იმასთან შედარებით არაფერი არ არის, ხო? იყვებით უგაბთ შეკითხვა მე რომ რამოდენი ადგილას დავაკვირდი შუქნიშანს რა თქმაც ეს დრო გაჩილია ძალიან ახალგაზრდები რომელიც ძალიან მარტივად გადადის გზას სამწუხაროდ კონტროლდა ხანდაზმულები არიან შეზღუდული შესაძლებელი ყველა ადამიანები რომ ვერ ასწრებენ აი ეს ფინობა ეს უნდა დარეგულიროს მუნიციპალიტეტმა, შეგაც გარკვეული გამოთვლების საშუალებით, ალბათ პატრონდემული პრობლემის უკასწავლეს. მოახსენებ ეს ახალ ჩვენ უკვე გვაქვს ავტომატურული სისტემა და ნებისმიერი ასეთი შეგვიძლია შევცოდოთ კაბინეტიდან რა გამოვიდეთ. ამიტომ ჩვენ ყველგან ამოწმებთ და საშუალებზე რატომ მას თავის ფონდა აქვს. აქვს საშუალო ადამიანზე გათვლა, საძებო ფიზიკურზე და ძაგნა ახალგაზრდა თუ სამ რამე ეს კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია ნებისმიერ შემთხვევაში ავტომატურად და ნაკის შეგვიძლია ეს კონკრეტული ადგილის გადასახადად შეამოწმოთ და ისე ყოველთვის ჩვენ ამას ვამოწმოთ და წინასწარ გათვლით გვაქვს საშუალო ადამიანზე საშუალო თავისუფლად ნებისმიერ ავტომატურად ის უკეთ მაგრამ შეგვიძლია ნებისმიერ შემთხვევაში ეს პრობლემა არ არის კონკრეტულ ადგილს თუ მივიდეთ ანუ ადაპტირებული ადაპტირებული გარემოს მაგაში ხოლმე საუბარი ეს პრობლემა ჩემს ქალაქში ძალიან აქტუალურია თუმცა ნუ ალბათ კონდე და ქალაქიდან გამომდინარე შეიძლება თუმცა რეგიონებში ძალიან დიდი პრობლემაა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის ან განსაკუთრებული შესაძლებლობის მქონე პირისთვის ხო მუნიციპალიტეტში ზოგჯერ ასასვლელი პანდუსიც კი არ არის რომ თუნდაც განცხადება დაწერეს ხო და ამაზე საუბარი ამდენად შეიძლება რომ ეს დარეგულირდეს და იყოს ყველასთვის ხელმისაწვდომი და არა საშუალო ადამიანისთვის როგორც თქვენ ძანებთ თუ არ იყით რამე შესაძლებელი შეზღუდული შესაძლებლობის ადამიანებისათვის სადგურის თემა ამიტომ ისინი ვერ ასწრებენ და სხვა რა თქმა უნდა ამიტომ მათ უნდა დაიხმარიოს სხვა და ჩვენ ქალაქში დედაქალაქში ვაპირებთ შემოგებას აი ლიფტების რო გადავიდა არის გასაკუთრებული მიზეზი და გასასვლელებზე ვერადია ვერ გადადია ამიტომ გვაქვს ჩვენ პროგრამაში გავაკეთოთ მათთვის მაგრამ ან შუქნიშან გამოცხადებით დაუვიდებათ ბადათები და მათ იმუშავებს ამ შესაძლებლობის შესაძლებლობის პირებისათვის ესეთ ამ ჯერ არ აქვს მაგრამ ამჩვენ ვაპირებთ მომავალიდან დამნერგოთ ქალაქში და ისე შესაძლებლობა შესაძლებლობისათვის სწორი მზადები თქვენ გასაკუთრებულად ჩვენ უკვე დავიცხოთ ვადავდეთ პროპარებს, ვაკეთებთ კუნძულებს, სადაც შევიდეთ, მას გადავიდეთ, მაგრამ ეს ჯერ სხვა შეფეთია, ამიტომ ჩვენ ვაპირებთ უფრო მასიურად დავწყოთ ეს მოვალეობა და ჩვენ ბიუჯეტის მოხდეს ამის საშუალებას.